Ça fait 2 mois, humainement parlant, je peux plus me le voir. Ah, comme ça, c'est clair. Je m'en bats les couilles, les gars. S'il y en a qui sont pas contents, les fans du Barça, les fans de Lamine Yamal. J'ai rien à ფეხბურთის მხრივ ლამინ იამალი არის უზარმაზარი ნიჭი, რომელიც აუცილებლად მოიგებს ოქროს ბურთს, ჩემპიონთა ლიგას და ყველა შესაძლო თასს, მაგრამ ადამიანური თვალსაზრისით იამალს ვერ ვიტან. არ მომეწონა, როგორ ჩამოართვა ხელი რონალდუს, არ მომწონს, რომ მან ასეთ ახალგაზრდა ასაკში დაიწყო წვეულებების ორგანიზება. ის ასევე ატარებს უზარმაზარ ჯაჭვებს ბრილიანტებით, თითქოს ცდილობს ამერიკელად გამოიყურებოდეს. სიმართლე გითხრათ, ეს ყველაფერი ძალიან მაღიზიანებს, თქვა ადილმა. Je vous ai appris pourquoi, les gars, les mecs, ils faisaient ça et d'où ça vient. Alors, je le répète pour ceux qui l'ont pas entendu, l'histoire des shorts baissés et des pantalons baissés, ça არ მომწონს თუ როგორ ჩამოიწია შორტები. უკვე ავხსენი, საიდან გაჩნდა ეს ჩვევა და რატომ აკეთებენ ამას მამაკაცები. გავიმეორებ მათთვის, ვისაც არ გაუგია, დაწეული შორტებისა და შარვლების ტარების ტრადიცია აშშ-სა და მექსიკის ციხეებიდან მოვიდა. იქ ეს ნიშნავდა, რომ ადამიანი მზად იყო სექსუალური კავშირისთვის. Avec des gros diamants, il se prend pour un Américain, casse les couilles. Voilà, ça casse les couilles.